არ ხო ნახეთ რა მაგარი რობოტი ავაწყე. დედა, რას ამბობ, ომარიკო? შენ ააწყე? ხო, მე და კიდე გვეხმარებოდნენ ნოვატორში. თამაშებით გვასწავლიან. რა არის მერე რას აკეთებს ეს რო ააწყე? რას და დადის და ამას ამუშავებს კიდე წინ. აი, მე ამასაც თუ მოვესწრებოდი რა. დედა, რამდენი ელემენტები ქონია ომარიკო? ისე ერთი ცალი რო ამოვაცალოთ, ჩვენი კედლის საათია გაჩერებული. არა, რა უნდა ამოვაცალო, აღარ იმუშავებს მერე. კაი ხო. დედა, ისე როგორი მნიშვნელოვანია უკვე პროგრამირება ჩვენ დროში, ჰა? ყველას დაჭირდება აწი რაღაც დონეზე. ბაზარი არ არის ინგა, რაღაც დოზით ყველგან საჭიროა დღეს მართლა. ისე ომარიკო რა გამოდის, ეხლა რომ ეგ რობოტი შენი შვილია? და მე მამიდა გამოვდივარ. რობოტის მამიდა. აუ, რა დებილობებს იძახის ხოლმე რა. შევდივართ ტუალეტში. გვახშენი. ომარიკო, ტუალეტში შემომივარდა რობოტი. ვაცლი ტუალეტის ქაღალდს ნახე რა გააკეთა. და გამოვდივართ. დააბრუნე ტუალეტის ქაღალდი. ომარიკო. ვახშენი.